აბულაძე. There by the rap machine. I knew he must have been about 17. The beat was going strong. I played my favorite song, and I could tell it would belong to him with me, yeah, me. And I could tell it would belong to him with me, yeah, me. Saying I love rock and roll, so put it on the down with the jukebox, baby. I love rock and roll. Come take your time and dance with me. Smile, so I get up and ask for his name, and that don't matter, say, 'cause it's all the same. He said, I can't take you home where we can be alone. And that's where going out till he's with me, yeah, me. And that's where going out till he's with me. Singing, I love rock and roll. So put it on a dime and jukebox, baby. I love rock and roll. So come and take your time and dance with me. I love rock and roll. So put it on a dime and jukebox, baby. I love rock and roll. So come and take your time and dance with me. ყოჩაღ, ვენც გთხოვ ჩვენს გვერდით დაიკავოს ადგილი, თუ შეიძლება მობრძანდით ეკატერინე. მობრძანდით აქეთ. შუაში. დაველოდოთ ბენს. და რუსკა. ეკა შენი ოქროს ღილაკია. როგორ შეაფასებ? I love rock and roll. So come and take your time and dance with me. Woo! მოკლედ, მე ვიცეკვა შენთან ერთად. იმიტომ რომ სხვანაირად არ შემეძლო, რომ შენთან ერთად არ მეცეკვა. ჩემი ოქროს ღილაკია. ჩემი ოქროს ღილაკია, გარდა იმისა, რომ ჩემი ოქროს ღილაკია, ოქროს გოგოა თვითონაც. როკს მღერი, ძალიან, ძალიან მაგრა მღერი, როკს. ფანტასტიკური ბენდი ყავს, ბენდს ცალკე მივესალმები. მე მინდა რომ შენ გახდე ნიჭიერი 2017-ში, დამთავრებულია. არ ვიცი. მადლობა რუსკა, მაკა, თქვენ რას გვეტყვით? ეხლა ვფიქრობდი, დუხი, აი ეს მთელი ენერგია, რაც როკს აქვს, აი ამ პაწაწინა, ესე თხელ და სიფრიფანა გოგოს ბოლომდე მოაქვს აი როგორც ნამდვილი ესეთი როკის შემსრულებელი, ჩამოყალიბებული, როგორ მოახერხე უცებ, აი ეგეთი რაღაც, არ ვიცი, მაგრამ ძალიან კარგად და ესეთ გიხდება. მიუხედავად იმისა, რომ პირველი შთაბეჭდილება თითქოს არ არის ეგეთი, რა შემოგხედავთ, აბსოლუტურად რადიკალურად სხვა ტიპაჟი ხარ, მაგრამ აი როგორც კი შენ სცენაზე დგები და იწყებ სიმღერას, ბოლომდე შემიძლია ვთქვა, რომ როკის დედა ხარ. ქართული როკის დედა. დიდი მადლობა და ნიკა. ხო, ეკა ოქროს გოგო არის, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ფინალში ყველა ოქროს არის. უბრალოდ საქმე გარკვევა მოგვიწევს, რომელი უფრო მაღალი სინჯის ოქროა. მე მომეწონა დღევანდელი გამოსვლა, ნამდვილად, პროგრესიც არის, პირველი ტური ოქროს ღილაკი იყო, მიუხედავად ამისა, მოლოდინი მაინც მეტი ქონდა, პროგრესი არის, თუმცა მე მაინც მგონია, რომ სცენაზე მოძრაობა ჯერჯერობით ვერ ისწავლე კარგად. ცადე, მაგრამ ბევრი მოგიწევს ამ მიმართულებით მუშაობა. ძალიან კარგია, ვნახოთ შემდეგი კონკურსანტები რას შემოგთავაზებენ, დასაწყისისთვის ეს იყო კარგი. დიდი მადლობა ჟიურის მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღეს მხოლოდ და მხოლოდ თქვენ ირჩევთ გამარჯვებულს. ამიტომ თუ თვლით, რომ ეკა იმსახურებს გამარჯვებას, მაშინ ეხლავე დაურეკეთ მას ნომერზე 09 300 300 1. და მხურვალე აპლოდისმენტებით გავაცილოთ ეკატერინე აბულაძე და მისი ბენდი. მალე ნიჭიერის ფინალისტები, რომლებსაც.